საღამოშიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. სინათლის ქალაქიდან გამოწვევა მივიღე ისრაელიდან, ჩემი საყვარელი ქვეყნიდან. გამომწვია მამუკა დავარაშვილმა, ანუშკი სოფრომაძემ და ლევან თარხნიშვილმა. სიამონებით ვიღებ ამ გენიალურ მიგნებაში მონაწილეობას. გენიალობა კი მდგომარეობს სოლიდარობაში, მსოფლიო სოლიდარობაში, ერთობაში, მთელი მსოფლიო ჩაერთო ამ აქციაში. ზოგადად ძალა ერთობაშია, ასეთ ერთობას შეუძლია ბევრი პრობლემის მოგვარება, მათ შორის იმ წარმოუდგენელი პრობლემის მოგვარება, რასაც ჰქვია რუსეთის იმპერიის გოგინი მთელ მსოფლიოზე. უერთდები გამოწვევას, შემის მხრივ ვიწვევ ძალიან კარგ ადამიანს, დეკანოს აკაკი ქიქავას და ასევე ვიწვევ იტალიის წითელი ჯვრის ხელმძღვანელს ფრანჩესკო როკას, რომელიც 2008 წელს გვერდიდან არ მოხშორებია და მთელი სამი თვის განმავლობაში კარვებში მცხოვრები დევნილების გამოკვებაში გვეხმარებოდა. I would like challenge Mr. Francesco. You are good friend. You are great man. You have 24 hours. Good luck. გისურვებ წარმატებებს.